მოგესალმებით, თქვენი უფლებები ჟურნალისტია დანელიასთან ერთად ეთერში უკვე 2018 წელს ჩვენი პირველი გადაცემაა. გილოცავთ მრავალს და აესწარით მრავალი შობა ახალი წელი. საუკეთესოდ გათენებოდეს ჩვენს ხალხს, ჩვენს ერს. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ ბატონი პაატა მეხრიშვილი, იურიდიული დახმარების თბილისის ბიუროს ადვოკატი, ადვოკატთა ასოციაციის არასწრულწლოვანთა მართლმსაჯულების ტრენერი. დიდი მადლობა ბატონო პაატა, თქვენ გახლავთ პირველი გადაცემის სტუმარი და ძალიან კარგია რომ ჩვენ ბავშვთა მართლმსაჯულებაზე ვლაპარაკობთ დღეს. არასწრულწლოვანთა კოდექსი 2015 წლის იანვრიდან მაპატიეთ შევიდა ძალაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ქართულმა კანონმდებლობამ, ისე როგორც სოფლიო კანონმდებლობამ თქვა, რომ ბავშვი არის განსაკუთრებული ზრუნვის ობიექტი და ის უნდა იყოს აუცილებლად განსაკუთრებით დაცული, განსაკუთრებით ხელი-ხელს აგოგმანები და გაზრდილი სიყვარულით და არა ნულოვანი ტოლერანტობით. მე მაინტერესებს თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. დიახ. რატომ შეიქმნა მას სწორედ ესე განსაზღვრულად ბავშვთა მართლმსაჯულება? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. ძალიან სასიამოვნო გარემო არის და მადლობა რომ მოგვიწვიეთ და დაინტერესდით ამ კონკრეტული თემით ამ შემთხვევაში. მოგილოცავთ შობა ახალ წელს და გისურვებთ საუკეთესოს ყველაფერს თუ კი რამ შეიძლება იყოს. რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, ეს თქვენ ალბათ სწორად გზადეთ, ამოქმედა არასწრულწლოვანთა ახალი მართლმსაჯულების კოდექსი, რომელიც ძალიან დიდი ხნის ასე ვთქვათ, მუშაობის შედეგი არის, მუშაობის დაყოფი არის და შეიძლება თავად ითქვას, რომ საზოგადოებისა და სამართლის განვითარების ამ ეტაპზე არასწრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი ნამდვილად უნდა ჩაითვალოს პროგრესული, ჰუმანური აზროვნების ესეთ პოზიტიურ შედეგად უნდა იქნეს აღქმული, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ სხვათა შორის გაეროს ბავშვთა ფონდი დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდა, რომ სწორედ ასეთი ფორმით გამოყოფილიყო ესე ცალკე ეს არასწრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და ქონოდა ასეთი სახე, როგორც დღეს აქვს. სამწუხაროდ თავის დროზე ჯერ კიდევ 2008 წლიდან ამაზე იყო საუბარი, მაგრამ როგორც ჩანს არ აღმოჩნდა სათანადო პოლიტიკური დებატი თუ რა იყო, არ ვიცი ამის მიზეზი, მაგრამ მხოლოდ გადავსებული ციხეები ეს იყო კი ეს პრობლემა გვედგა ნამდვილად, რომ იყო გამოცხადებული ის ნულოვანი ტოლერანტობა და მათ შორის არასწრულწლოვანთა მიმართაც და სამწუხაროდ მხოლოდ 2016 წელს შევძელით, რომ ეს კოდექსი შესულიყო ძალაში და ამოქმედებულიყო, რომელიც ნამდვილად უნდა ჩაითვალოს იმ პროგრესულ მიღწევად, რომელიც შეუცვლელი და შეუდარებელია სხვათა შორის არა მხოლოდ საქართველოსთვის, ძალიან ახლო აღმოსავლეთის ევროპისთვისაც კი ძალიან ისეთი ბევრ ევროპულ ტრადიციულ ქვეყანაშიც არ არის ეს კოდექსი ამ ფორმით ამოქმედებული, ცალკე გამოყოფილი და ამოქმედებული და საქართველო არის ერთ-ერთი ქვეყანათა შორის, რომელმაც ეს კოდექსი ცალკე შეიმუშავა და ცალკე არის ყველაფერი გათვლილი და გაანალიზებული, რაც შეიძლება ბავშვისთვის იყოს საუკეთესო და მისი საუკეთესო ინტერესებისთვის შესაბამისი. დიდი მადლობა, ბატონ პაატა, ძალიან საინტერესოა, როდიდან როდემდე განსაზღვრა მართლმსაჯულებამ, რომ ადამიანი არის ბავშვი და რა პრივილეგიები, რა უფლებები აქვს ბავშვს. ძალიან ისეთი ფართო მსჯელობა არ გამოგვივიდეს, ბავშვს აქვს ძალიან ბევრი რამის უფლება, მაგრამ სამოქალაქო და სისხლის სამართლებრივი კუთხით რა უფლებები აქვს ბავშვს? დიახ, ეს ამ კუთხით პრინციპში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის სასაკი გადისაზღვრა 14 წლიდან და ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის სასაკი გადისაზღვრა 16 წლიდან. ეს ასეც იყო მანამდეც, იყო რამოდენიმე წლის განმავლობაში, თუ არ ვცდები 2009-2010 წლებში, 2008-2009-2010 წლებში რამოდენიმე წელი იყო, როდესაც დაიწია პასუხისმგებლობის სასაკმა 12 წლამდე და 18 წლიდან დგებოდა გარკვეული კატეგორიის დანაშაულების შემთხვევაში, გარდა ამ პერიოდისა ყველა დანარჩენ შემთხვევაში საქართველოში პასუხისმგებლობის სასაკი დგებოდა 14 წლის სასაკიდან და არასწრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსისთვისაც ბავშვად ითვლება პირი, რომელსაც შეუსრულა 14 წელი, მაგრამ არ შესრულებია 18 წელი. ხოლო ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის შემთხვევაში 16 წელი ვისაც შეუსრულა და არ შესრულებია 18 წელი. ერთი კიდევ ნოვაცია აქვს ამ კოდექსს, რომ ეს კოდექსი ასევე ვრცელდება იმ პირებზე, ვისაც არ შესრულებია, შეუსრულა 18 წელი, მაგრამ არ შესრულებია 21 წელი. ამ პირთა მიმართ ეს კოდექსი მოქმედებს გარიდების შემთხვევაში და ის ამავე დროს უფასო სამართლებრივი დახმარების უზრუნველყოფით მიმართ. მხოლოდ ორ ნაწილს შეეხება ეს კოდექსი 21 წლამდე პირებს, იგივე დაირად შეიძლება იქნეს გამოყენებული გარიდების და მედიაციის პროგრამა და ასევე მათ შეუძლია ისარგებლონ უფასო იურიდიული დახმარების უფლებით. შესაბამისად, ამ კოდექსმა გააფართო ამ ალტერნატიული მართლმსაჯულების ღონისძიებათა წრე, იმ დანაშაულთა კატეგორიები, რა დანაშაულებზეც შესაძლებელია იქნეს გამოყენებული ეს ალტერნატიული ღონისძიების ფორმები, გარიდება და მედიაცია და ბუნებრივია, ეს არის ძალიან ისეთი დადებითი მომენტი. მე შემიძლია გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით
უკვე საკმაოდ მაღალი არის გარიდების გამოყენების შემთხვევები აი ამ არასწრულად მართლმსაჯულების კოდექსში არსებობს სპეციალური სტატისტიკაც ამასთან დაკავშირებით და მე შემიძლია მოგაწოდოთ ეს სტატისტიკა დღეს მდგომარეობით როგორც ნამდვილად შეთხელდა ციხეში არასრულწლოვან პატიმართა რაოდენობა და ეს არის ყველაზე მისასალმებელი კი ძალიან შემცირდა შემიძლია გითხრათ აი სტატისტიკის დონეზე რომ დაუშვათ 2010 წელს პრაქტიკულად რამოდენიმე 0% იყო მხოლოდ გარიდებული დანარჩენს მიმართ დაიწყო დევნა სისხლის სამართლებრივი დევნა შემდეგ 11 წელს იყო 11% მე გახდა 20%, 13 წელს გახდა უკვე 36%, აი 29%, 44 ეხლა დღეს მდგომარეობით არის 79% უკვე, ანუ არასრულწლოვანთა იმ პირების მიმართ, რომლებმაც ესე იგი დანაშაული ჩაიდინეს არასრულწლოვანის პერიოდში, უკვე 79% შემთხვევაში უკვე აი ეს გარიდების ღონისძიება იქნა გამოყენებული. ამავე დროს მე მინდა გითხრათ, რომ რეციდივი, ანუ განმეორებით ჩადენა დანაშაულისა, ვინც აი ამ ალტერნატიული ღონისძიების პირობების გამოყენების შემდეგ ჩაიდინეს დანაშაული არის ძალიან დაბალი, ეს არის სადღაც 9%, ანუ სულ 1500-მდე არასრულწლოვანი იქნა გარიდებული და სულ 134 პირის მიმართ პირმა ჩაიდინა განმეორებით დანაშაული ამ ღონისძიების გამოყენების მერე, რაც კიდევ ერთხელ ცხადყოფს ამ ღონისძიების ძალიან ისეთ კარგ ხასიათს, დადებით ხასიათს და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს რეალობაში ამან გაამართლა და აი ბევრმა ბავშვმა დააღწია თავი ტრადიციულ მართლმსაჯულებას, იმას რომ ყოფილიყო დამნაშავე, ქვეოდა დამნაშავე, ყოფილიყო დასამართლები პირი და ამით გარკვეულად მთელი ცხოვრება ესეთი დაღი ჰქონდა მის ცხოვრებას, ხო ამით. და შესაბამისად აი ეს გარიდების საშუალება არის კარგი საშუალება, ანუ თვითონ სიტყვა მეუნება, ხო, გარიდება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა გადარიდებენ და არის სპეციალური ღონისძიებები, რასაც ამ პირის მიმართ შემდგომში აქვს ადგილი და რა ღონისძიებებსაც მის მიმართ ატარებენ. და აი ეს სტატისტიკა შემიძლია მოგაწოდოთ დღის მდგომარეობით, რაც ნამდვილად მისასალმებელია, აი საერთოდ 20%-მდე 25%-მდე ნორმა თითქოს და აი ჩვენ შემთხვევაში არის მხოლოდ 9% რეციდივი, ანუ განმეორებით ჩადენილი დანაშაულებებისა. ბატონ პაატა, მე მახსოვს ძალიან კარგად საბჭოთა სტატისტიკა, როდესაც პირი ბავშვი დღეს გაგებით რომელიც მაშინ რატომღაც ბავშვს ეს დიფერენციაცია არ იყო, როდესაც ჩაიდენდა სისხლის სამართლებრივ დანაშაულს, ის უმოწყალოდ მიდიოდა საპატიმროში, საიდანაც აბსოლუტურად საბჭოთა რეჟიმი იღებდა უკვე კანონიერ ქურდებს, მათი სასჯელი შედარებით შეიძლება ყოფილიყო პატარა, 6, 7, 8, 14 წელიც გააჩნია დანაშაულის სიმძიმეს და იქიდან გამოსული აბსოლუტურად ყველა დიდი უმრავლესობა უკვე ზრდასრული ადამიანისა იყო ჩამოყალიბებული კრიმინალი. თქვენი აზრი მაინტერესებს განრიდებასთან დაკავშირებით, რატომ გადაწყვიტა არა მხოლოდ ქართულმა მართლმსაჯულებამ სოფლიოში, მართლმსაჯულება გახდა ძალიან ლოიალური ბავშვებისადმი და რა უდევს ამას საფუძვლად? დიახ, ამას საფუძვლად უდევს ბავშვთა კონვენცია, რომელსაც მიერთებულია საქართველოს ბუნებრივია და რომელიც არის ნამდვილად აი ეს მორგებული ბავშვის საუკეთესო ინტერესზე. ეს კონვენცია ბუნებრივია ადამიანის მოქმედება ჩვენს სამართლებრივ იერარქიაში კონვენციას და საერთაშორისო ხელშეკრულებებსა და შეთანხმებებს საკმაოდ მაღალი ადგილი უკავია კონსტიტუციის მერე პრაქტიკულად კონსტიტუციის შეთანხმებას თუ არ ჩავთვლით მას აქვს პრიორიტეტი მინიჭებული და ბუნებრივია ჩვენც აი ამ საერთაშორისო სამართლებრივი ინსტრუმენტების გამოყენებით ვიყენებთ ამასაც. უბრალოდ ამის შიდა სახელმწიფოებრივი კანონმდებლობის დონეზე ამის რეგლამენტაცია მოგვცა იმის შესაძლებლობა, დამატებითი შესაძლებლობა, რომ ჩვენს იურისტებს და ზოგადად აი ამ სფეროში ჩართულ ადამიანებს ეს არ არის მხოლოდ იურისტები ბუნებრივია, უამრავი ეს არასწორად მართლმსაჯულების კოდექსი ძალიან ყოვლის მოუწვევია შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ პრაქტიკულად აქ არ იგულისხმება მხოლოდ დაუშვათ პოსტკრიმინალური ქცევა, ამაში არის ძალიან ბევრი კომპონენტი ჩართული, ამაში არის ჩართული საჭირო ასრულების დაწესებულებების ის სპეციალური რეჟიმები და სპეციალური მიდგომები და დამოკიდებულება ბავშვის მიმართ, არის სასჯელის მოხდის მერე მათი რეაბილიტაციის პროგრამები არსებობს სპეციალური იუსტიციის სამინისტროს შესაბამისი უწყებებისა და დანაშაულის პრევენციის ცენტრი მუშაობს ამაზე და საკმაოდ აქტიურად მუშაობს, რომ დაუშვათ აი სასჯელის მოხდის მერე არასრულწლოვანი დაბრუნდეს საზოგადოებაში, საზოგადოების სრულფასოვან და ხილსეუწევლად და მისი სრულყოფილი რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია მივიღოთ და დანაშაულის პრევენციასაც, ანუ მის მიერ ახალი დანაშაულის ჩადენაც თავიდან იქნეს აცილებული და აი ეს პროგრამები, აი ეს უწყებები საბოლოო ჯამში ერთობლივად საერთო ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენ პირდაპირ გეტყვით, რომ
მე როგორც ადვოკატი ამ შემთხვევაში და როგორც პროკურორი მეორე მხარე არ ვართ ესე და როგორც სრულწლოვანების შემთხვევაში რაღაცა დაპირისპირებული მხარეები, რომლებიც რაღაცნაირად აი ამ აგროსაქსული ცივილიზაციისა და სამართლის პირობებში ერთმანეთს დაუშვათ ჩვენს პოზიციებს ინტერპრეტირებთ და ვცდილობთ რომ დაუშვათ რაღაცა დავიცვათ ჩვენი ინტერესები, არა ჩვენ ვართ ერთი გუნდი და ჩვენი საერთო მიზანი და საერთო ამოცანა არის ის რომ საბოლოო ჯამში ბავშვზე მორგებული და ბავშვის ინტერესებზე მორგებული შედეგი მივიღოთ საბოლოო ჯამში და სასამართლო ავაზია მობილიზებული და ორიენტირებული. ჩვენ შეგვიძლია მაგ მინდა გითხრათ რომ მულტიდისციპლინარული ჯგუფი, სადაც შედიან სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები, ჩვენ პერიოდულად ხვდებით ერთმანეთს, ცენტრალურ დონეზე უკვე გავმართეთ წელს უკვე შარშან წლის ბოლოს უკვე შეხვედრა და დაიგეგმა რეგიონულ დონეზეც ამ შეხვედრების გამართვა, რომ გავუზიაროთ, გავცვალოთ მოსაზრებები და ერთმანეთს გავუზიაროთ აი ამ არასწრულწლოვანთა მართლმსაჯულების პროცესში წარმოქმნილი პრობლემები და დავსახოთ აი ამ პრობლემების გადაწყვეტის და გადაჭრის გზები და ძალიან ფართო არის აი ეს ჯგუფები, ვინც ამაში მონაწილეობას იღებენ და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ნამდვილად ვამაყობთ, რომ ვართ ერთი გუნდი, ერთი ბიზნესკენ მიმართული გუნდი და საბოლოო ჯამში ჩვენ ვცდილობთ რომ არასაკურველად ვიქნებით ერთი გუნდი, იმიტომ რომ საქმე ეხება ჩვენ შვილებს, ჩვენს მომავალს და ეს არის ისეთი ფაქიზი თემა, რომ რომლის ნაირი არ ვიცი, მეორე შეიძლება ასეთი თემა არც იყოს. ბატონ პაატა, მე მაინტერესებს არასრულწლოვანთა კოდექსი მივიღეთ, თუმცა მხოლოდ კანონი ფურცელზე დაწერილი რასაკურველად არაფერს არ ნიშნავს, მას სჭირდება განმახორციელებელთა გუნდი და თუ ყავს ჩვენ ასეთი გუნდი, თუ გადავამზადეთ მოსამართლეები, პოლიციელები, ან ყველა ის ადამიანი, რომელიც დაკავების პირველივე წუთიდან თუ კი ასეთი რამ მოხდა იქნებიან ბავშვებთან პირველ შემხებლობაში და როგორ არიან ისინი გადამზადებული რა აუცილებელი თვისებები აქვს და უნარები მათ ბავშვებთან ურთიერთობისას. კი ბატონო, ყველა უწყებამ, რომელსაც შემხებლობა აქვს ბავშვთან და ის ბავშვთა მართლმსაჯულებასთან, იქიც რა ვალდებულება იმისა, რომ ყველა ის ადამიანი იყოს სპეციალიზირებული, გადამზადებული და კარგად იმ უნარების მქონე, რომელიც აი ბავშვისთვის იქნება ყველაზე საუკეთესო. ყველა როგორ დავკითხოთ ბავშვს? კი ბატონო, აბსოლუტურად ყველა იქნება ეს მოსამართლე, გამომძიებელი, პროკურორი, პოლიციელი, ადვოკატი, სოციალური მუშაკი, მედიატორი, პრობაციის ოფიცერი თუ ყველა აბსოლუტურად ვისაც შემხებლობა აქვს ბავშვთან, ყველა სავალდებულო მოთხოვნა არის არასწრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსზე, რომ ყველა იყოს სპეციალიზირებული. ანუ ყველა მათგანი არის სპეციალიზირებული, ჩვენ ადვოკატთა ასოციაცია და ადვოკატთა ასოციაციის სასწავლო ცენტრში გვაქვს ჩვეულებრივი ტრენინგ კურსი, რომელიც მოიცავს როგორც შიდა სახელმწიფოებრივი კანონმდებლობის გაცნობას ადვოკატებისათვის, ისე საერთაშორისო სამართლებრივი სტანდარტებისა და ინსტრუმენტების გაცნობას და რაც ყველაზე მთავარია, მათ ტრენინგებს უტარებენ ფსიქოლოგები, რომლებიც აცნობენ აი ამ ბავშვთან მიმართებაში, მათ ისეთი ფორმით მოხდეს ბავშვიდან ინფორმაციის ამოღება, ანუ ის ხდება დაკითხვა თუ სხვადასხვა, რომელიც არ დააზიანებს ბავშვის ფსიქიკას ერთის მხრიდან, მის ასე ვთქვათ, არ მოახდენს მის მეორეული ვიქტიმიზაციას და მეორეს მხრიდან დაცული იქნება რა თქმა უნდა მართლმსაჯულების ინტერესებიც. ჩვენ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში ასევე შემოგთავაზებთ ტერმინები, როგორც არის არასრულწლოვანის ხელახალი ვიქტიმიზაცია და მეორეული ვიქტიმიზაცია. მეორეული ვიქტიმიზაცია გულისხმობს არასრულწლოვანი დაზარალებულისათვის შესაძლო ზიანის მიყენებას მისი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების პროცესში მონაწილეობის შედეგად, ანუ თვითონ პროცესში მონაწილეობა, მისი მონაწილეობა არ უნდა იყოს მატრაუმირებელი ამ ბავშვისათვის ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მისი ხელახალი ვიქტიმიზაცია არ მოხდეს, რომ ის დაზარალებული ზიანი არ მიადგეს ახალი ადმინისტრაციული სამართალდამცავი თუ დანაშაულის შედეგად. აქედან გამომდინარე, სწორედ აი ამ რაც ყველაზე პირველი ხშირად მეორეული ვიქტიმიზაცია არის ყველაზე მთავარი, რომ აი ჩვენ ვინც ვართ მოსამართლე იქნება, პროკურორი იქნება თუ ადვოკატი იქნება, ბავშვთან ურთიერთობაში ვიყოთ განსაკუთრებით გულისხმიერები, რომ იქნება ეს მოწმე, დაზარალებული თუ ბრალდებული, მისგან გამოკითხვის პროცესი თუ დაკითხვის პროცესი სასამართლოში იყოს მაქსიმალურად ისეთი ფორმით წარმართული, რომ და მისგან ინფორმაცია ისეთი ფორმით ამოღებული, რომ მის ფსიქიკას ზიანი არ მიადგეს და ამაში ჩვენი მეგობარი ფსიქოლოგები ძალიან გვეხმარებიან და გვასწავლიან ამ უნარჩვევებს, ჩვენ გვივითარებენ. ფსიქოლოგები ყოველთვის ამბობენ, რომ ბავშვი 18 წლამდე მისი ფსიქიკა არის ძალიან მყიფე და ის არაადეკვატურია იმ დანაშაულის ჩადენისათვის, იმ შესაძლო დანაშაულისათვის, რომელსაც სულ არ აღიქვამს ბავშვი, რომ ეს არის დანაშაული, თუმცა დანაშაული არის ნამდვილად, იმიტომ სხვა ადამიანებს ადგებათ ზიანი. ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ბავშვს ვაკავებთ, არ შეიძლება რომ ზედამხედველის ან ვთქვათ მშობლის გარეშე მოხდეს მათი დაკითხვა.
თუ როგორ არის ესა? კი ბატონო, ანუ ბავშვი ბუნებრივია, როდესაც თუ მოხდება გადაუდებელი აუცილებლობა თუ არ არსებობს იმისა, რომ დაუშვათ წაასწრეს ბავშვს დადაშაული ჩადენისას, ჩადენის თავიდან დაუშვათ მასზე მიუთითებს დაწინაურებული როგორც დადაშაული ჩადენას, ანუ გადაუდებელი აუცილებლობა თუ კი არსებობს მისი დაკავებისა, ბუნებრივია და ამას შეესწრო პოლიციელი. და აი მე მაინტერესებს რა სიმძიმის დროს, რა სიმძიმის დანაშაულის დროს არის აუცილებელი ბავშვის დაკავება. იცით, მე ერთი შემიძლია გითხრათ, რომ დაუშვათ ნაკლებად მძიმე კატეგორიის დანაშაულებებზე არ ხდება თავისუფლების აღკვეთით მსჯავრდების გამოყენება, იმიტომ რომ თუ ის არ არის მადამდე დასამართლები, მის მიმართ თავისუფლების აღკვეთის მსჯავრდება არ ხდება. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ თუ კი არ არის ამისი განსაკუთრებული აუცილებლობა ნაკლებად მძიმე კატეგორიის დანაშაულებებზე, მაქსიმალურად უნდა შეიკავონ პოლიციელებას თავი ბავშვის დაკავებისაგან, თუ კი მართლაც აი მისგან რაღაცა რეალური ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე არ მომდინარეობს, ან იმ წუთიერი საფრთხე არ ექნება ვინმე სიცოცხლის ან ჯანმრთელობას ან რაღაცა მსგავს. სხვა შემთხვევაში შეუძლია რა თქმა უნდა პოლიციას, რომც ის არ იყოს სპეციალიზირებული, დააკავოს ეს არასოწლოვანი, მხოლოდ ვალდებული არის ძალიან მალევე იმ პრაქტიკულად იმ წუთისავე შეატყობინოს აღნიშნული ისეთ ადამიანს, რომ მისი განყოფილებიდან იქნება თუ ვინც იქნება, ანუ სპეციალიზირებულ პირს, რომელიც უშუალოდ ჩაერთვება ამ არასოწლოვანის დაკავების პროცესში და შემდგომ ყველა საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებას გადახორციელებს უკვე სპეციალიზირებული ადვოკატი. ამავე დროს ვალდებულია 1 საათის განმავლობაში დაუკავშირდეს მშობელს და შეატყობინოს ამ არასოწლოვანი ბავშვის დაკავების ფაქტის არსებობა. ამავე დროს თუ კი ამ 1 საათის განმავლობაში ვერ ხერხდება მშობელთან დაკავშირება, ბავშვი უარსამობს დაუშვათ მშობელის ტელეფონის ნომრის თქმაზე ან მისამართზე. კი ბატონო, ასეთ შემთხვევაში ის ვალდებულია საქმეში ჩართოს საპროცესო წარმომადგენელი და უკვე საპროცესო წარმომადგენელის თანდაცრებით გადახორციელოს ყველა ის საპროცესო და საგამოძიებო მოქმედება, რომელიც აი მიმდინარე გამოძიების პროცესში იქნება საჭირო. საპროცესო წარმომადგენელი ვინ არის? არის სახელმწიფოს მიერ სპეციალურად დანიშნული ადამიანი თუ უნდა მოიძიოს სოციალური მუშაკისნაირი თანამდებობა? კი ბატონო, საპროცესო წარმომადგენელი ეს გახავთ მოსამართლის პროკურორის გამომძიებლის მიერ დანიშნული მეურვეობისა და ზრუნველობის ორგანოს თანამშრომელი, აი ანუ მეურვეობისა და ზრუნველობის ორგანოს მიმართავენ, აი ეს ორგანო გამოჰყოფს საპროცესო წარმომადგენელს, ან სხვა სანდო პირი ესეთი ჩანაწერიც არის კანონში, ანუ შეიძლება ბავშვმა აირჩიოს, მაგალითად მინდა იყოს ჩემი წარმომადგენელი, ჩემი მეზობელი ან ჩემი მეგობარი. აი ზუსტად ამას ვამბობდი, სხვა სანდო პირში ეს იგულისხმება, რომ ისი ბიძა დაუშვათ არა მშობელი და ვინმე მისი ახლობლადესავე, არამედ კიდე სხვა პირი, რომელსაც ბავშვის ინტერესის გათვალისწინებით შეიძლება რომ ბავშვი რაღაცა მეტად ენდობოდეს, ეს იყოს შეიძლება პედაგოგი, ეს იყოს შეიძლება სხვა დათესავი პირი, მეზობელი და ასე შემდეგ, რომელსაც შეუძლია თუ კი მშობელი ფიზიკურად არ იმყოფება და ვერ ხერხდება მისი მოძიება, ასეთი პირი ჩაერთოს. მხოლოდ ეს არ უნდა იყოს ესეთი პირი, რომელიც ბავშვზე ბავდეზე გავლენას მოახდენს. ბუნებრივია ეს შეფასებითია ძალიან ეს მომენტი, მე მესმის, ეხლა როგორ უნდა შევაფასოთ ეს ერთი შეხედვით ეს როგორია, მაგრამ ალბათ გარკვეულწილად უნდა ამ პირთან რაღაცა კოორდინაციით უნდა გავიგოთ ვინ არის ეს პირი, რა საზოგადოებრივი მდგომარეობა უკავია ასე შემდეგ და ხომ არ მოახდეს ამ პირის ამ პროცესში მონაწილეობა ამ ბავშვზე ბავდეზე გავლენას. ანუ ეს უნდა იქნეს შეფასებული აუცილებლად ესე სარცახათა ხელაღებით ბავშვის მითითებით არ უნდა მოხდეს ბუნებრივია აი სხვა სანდო პირის ჩართვა საქმეში და რომელიც ჩვეულებრივ აბსოლუტურად რაც კანონიერ წარმომადგენელს აქვს, იგივე უფლებამოსილება გააჩნია საპროცესო წარმომადგენელსაც და აკეთებს ყველაფერს იმას, რასაც გააკეთებს კანონიერი წარმომადგენელი. აი ძალიან საინტერესოა პოლიციის თანამშრომლები თუ არიან გადამზადებული იმ შემთხვევაში, როდესაც თქვათ რაღაცა შეტყობინება მოდის და ბავშვი ან ბავშვთა ჯგუფი ჩადის დანაშაულს და წაასწრეს ამ ბავშვებს, ჯერ არ არის გამოძიებული, რამდენად ბავშვი არის დამნაშავე თუ არ არის დამნაშავე, ყოველ შემთხვევაში ხდება მათი იზოლაცია. რამდენად მომზადებულია პოლიცია და სად მიყავთ ბავშვები, რომლებსაც დააპატიმრებენ იქამდე, ვიდრე გამოძიება დასრულდება. და რამდენი ხდით რაც თავია. ხო, ნუ ეს როგორ არის იცით აუცილებლად შინაგან საქმეთა სამინისტრომ იკისრა ეს ვალდებულება, რომ ყველა პრაქტიკულად ძალიან ბევრი პოლიციელია უკვე გადამზადებული არასწორთა მართლმსაჯულებაში, ძალიან პრაქტიკულად ყველა რეგიონში და ყველა განყოფილებაში არიან პირები, რომლებიცაც აქვთ ეს სპეციალიზაცია გავლილი და არიან სპეციალიზირებული პირები უკვე და ბუნებრივია ისინი ყისიერად, როგორც კი ესე იგი ამის საჭიროება დგება, ერთვებიან აი ამ არასწორლოვანის მართლმსაჯულებაში და ისინი აწარმოებენ უშუალოდ საქმეს. სად მიყავთ სავალდებულო მოთხოვნა, რომ არასწორლოვანები იყვნენ აუცილებლად სოციალურებისაგან იზოლირებულად, ანუ არ ქონდეთ შემხებლობა არც წინასწარი დაკავების საკნებში, ანუ დროებითი მოთავსების იზოლატორებში, ასე ვთქვათ, დაკავებისას ის ხო მიყავთ ჯერ დროებითი მოთავსების იზოლატორში, შემდეგ უკვე ხდება 48 საათის განმავლობაში მისთვის ბრალის წარდგენა, თუ კი ამის აუცილებლობა არის და უკვე ამის შემდეგ უკვე მომდევნო 24 საათში სასამართლო იხილავს მისთვის ახალგაზრდობის
ღონისძიებების გამოყენების საკითხს. სხვათა შორის ამ კუთხიდან ძალიან ბევრი სიახლეები ახლობის ღონისძიებების გამოყენების საკითხებში. ეხლა ძალიან საინტერესო ახლობის ღონისძიების გამოყენების საკითხები. აი ამის მერე უკვე ხდება ამისთვის ახლობის ღონისძიების საკითხის გადაწყვეტა. ამ შემთხვევაში არასრულწლოვანის მიმართ არსებობს ეს ახლობის ღონისძიებები, როგორც არის მეთვალყურეობაში გადაცემა და ადრე იყო მშობლის მეთვალყურეობაში გადაცემა, ამ შემთხვევაში არის უკვე მეთვალყურეობაში გადაცემა და ამ იგულისხმება ყველა ახლობათესავი და ახლობათესავის წრეც საკმაოდ უკვე გაფართოებულია არასწრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსით და ადრე მხოლოდ მშობლის მეთვალყურეობაში გადაცემის შესაძლებლობას იძლეოდა კანონი, ახლა უკვე იძლევა საშუალებას, რომ ის მეთვალყურეობაში გადაეცეს როგორც მშობელს, ასევე დას, მას, პაპას, ბებიას და ასე შემდეგ. და რამდენად კონტროლდებიან, მე ვთქვათ, ის ადამიანები, ვინც არიან მეურვეები, საინტერესოა, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, ბავშვს არ ყავდეს მშობლები, ის მეთვალყურეობაში გადაეცეს პაპას, რომელსაც სულაც არ შეუძლია მოხუცებულობის გამო, ან კიდევ რაღაც სხვა მიზეზების გამო, აი ეს ბავშვი, რომელიც უკვე თავიდანვე როგორც ჩანს პრობლემური ბავშვია, ძალიან ფაქიზად ადევნოს თვალყურებას. იცით, ამის შეფასებას ახდენს სასამართლო, ანუ მე ეს ერთ-ერთი ახლობის ღონისძიების სახეა, ხო? მეთვალყურეობაში გადაცემა, არსებობს შეთანხმება გაუცვლელობის სადოქცევის შესახებ, პირადი თავდებობა არსებობს, გირაო არსებობს. აი ეს არის ალტერნატიული მართლმსაჯულების ზომები თუ ეს არ არის? უბრალოდ ეს არის ახლობის ღონისძიების ფორმები, ანუ ჩვენ ხო დავსვით კითხვა, რომ აი რა ხდება, სად მიყავთ ბავშვი, ხო? ბავშვი მიყავთ პირველ რიგში დროებითი მოთავსების იზოლატორში და უკვე სასამართლო 78 საათის განმავლობაში, როგორც საერთო წესია, ვალდებულია გადიხილოს და მიიღოს გადაწყვეტილება ახლობის ღონისძიების რომელი სახე გამოიყენოს. აი პატიმრობა გამოიყენება ნამდვილად როგორც უკიდურესი ღონისძიებების ფორმა და პატიმრობის გამოყენება ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც დაიშვება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩადენილი დანაშაულის საჭირის სახით გათვალისწინებულია თავისუფლების საქმეთა ეს საადაბალი სტანდარტია, მაგრამ მაინც ესეთ ჩადო კანონმდებელმა, ასევე პატიმრობა ერთადერთი საშუალება, რომელიც უზრუნველყოფს, რომ თავიდან იქნეს აცილებული არასრულწლოვანის ბრალდებულის მიმარვა, მისი მართლმსაჯულების განხორციელებისა და მტკიცებულების უყურებისას ხელშეშლება და ასე შემდეგ, ესეც ჩვეულებრივი ამბავია, მიზანი, რომელიც არასრულწლოვან ბრალდებულს პატიმრობას ემსახურება, აღემატება მისი თავისუფლების ინტერესს. ამავე დროს, აქ უკვე ერთი მომენტია კიდევ, თუ კი სრულწლოვანის შემთხვევაში 60 დღემდე შეიძლება იქნეს, ანუ ახლობის დაკავებიდან წინა სასამართლოს ხდება ინიშნება 60 დღის ვადაში, ამ შემთხვევაში ინიშნება 40 დღის ვადაში, უკვე ეს ვადაც უფრო შემჭიდროვებულია, ასე ვთქვათ, და 40 დღის ვადაში უკვე მოსამართლე ნიშნავს, ანუ ინიშნება წინა სასამართლოს ხდება და წინა სასამართლოს ხდებაზე კიდევ ერთხელ ხდება ახლობის ღონისძიებით პატიმრობა თუ გამოყენებული, ამის გადასიჯვა და ამის მერე ყოველ 20 დღეში ერთხელ ხდება. ანუ თუ ბავშვი პატიმრობაში არის დარჩენილი, ყოველ სრულწლოვანის შემთხვევაში ეს არის 2 თვეში ერთხელ და არასრულწლოვანის შემთხვევაში არის 20 დღეში ერთხელ არის უკვე მოსამართლე ვალდებული, აი ესეთი პერიოდულობით გადასიჯოს მისი გაგრძობად პატიმრობაში დატოვების აუცილებლობის საკითხი და მიიღოს გადაწყვეტილება იმსახურებს თუ არა, ანუ საჭიროა და აუცილებელია თუ არა ბავშვის პატიმრობაში დატოვება, თუ უნდა შეიცვალოს სხვა ახლობის ღონისძიებით, უფრო ნაკლებად კაცრი ახლობის ღონისძიებით, და საერთოდ დარჩეს ახლობის ღონისძიების გარეშე და გაათავისუფლდეს პატიმრობიდან. აი ესეთი შეზღუდვები დააწესა კანონმდებელმა, არის ბუნებრივია ძალიან კარგი საშუალებები იმისთვის, რომ ბავშვი რაც შეიძლება მაქსიმალურად განვარიდოს ხორცს. კი ბატონო პაატა მოიმარჯვოთ ყურსასმენები ზარი გვაქვს ეთერში. გისმენთ ბატონო ჩემო ეთერში ბრძანდებით. ალო მოგესალმებით ბატონო. გილოცავთ. დიდი მადლობა გილოცავთ თქვენს მრავალს დაესწრებით. აი ბატონს უსმენდი და ასეთი ლოიალური დამოკიდებულება. მე რა რო ახალგაზრდები არიან რა. აი ხა ერთი თვის წინ იყო 14 წლის ბავშვმა 4 მაღაზია გაიტანა ერთი კვირის განმავლობაში. 14 წლის ბავშვმა ის პირველად რო დაჟილიყო. ეხლა თქვენ როგორ ძანეთ ეს ბატონი 1 საათის განმავლობაში. დიახ ისმენთ ბატონო, 1 საათის განმავლობაში და დაუძახოთ შობეს, საჭმელი უნდა ვაჭამოთ, რესტორანში უნდა წავიყვანოთ, აბანოში უნდა წავიყვანოთ. ესეთი დამოკიდებული კრიმინოგენების უდაც გაიზრდება თუ შემცირდება რა. ესეთი ლოიალობით რას მოიგებს? გასაგებია კითხვა, გასაგებია. დიდი მადლობა. ჩემი მხრივ ძალიან მინდა ბატონ პაატა დავამატო, რომ ბავშვები, რომელიც პირველად არიან წასწრებული სწორედ ამ მაღაზიის გატეხვაზე, ესეც ეგრეთ წოდებულ, არ ვიცი, რამდენად ძიმე დანაშაულად ითვლება, შეიძლება მსუბუქათაც ითვლება. არა, მაღაზიის გატეხვა როგორც ასეთი, ანუ შეღწევა, ქურდობა შეღწევა და ის თუ რაღაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია და ასე შემდეგ. ასულად ღია მაღაზიებში შერბიან ეს ბავშვები, საკმაო ზარალს აყენებენ იქაურობას, იმიტომ რომ რასაც კი ხელს წაასწრებენ, მორბიან და ვთქვათ, აი ეს არის შამპანიური თუ სიგარეტი თუ რაღაც ნამცხრეული, პურეული რაღაცა მოაქვთ და და რასაკვირველი ამ დროს არ ხდება ხოლმე პოლიციის გამოძახება, ხანდახან უფრო მძიმე შემთხვევებში რასაკვირველი ხდება და ბატონი ამბობს, რომ ხომ არ გავამკაცროთო ისევო
სისხლის სამართლის წესი ბავშვთა მართლმსაჯულების ბაში და უფრო ხომარ ეშინოდეთ ასეთ ბავშვებს კანონის, იმიტომ რომ ვინაიდან და რადგანაც ამ ბავშვებმა იციან რომ დაუსჯელნი დარჩებიან, ისინი აკეთებენ იმას, რაც უნდათ რომ გააკეთოთ. შეიძლება სხვა მოტივი ქონდეს აი ამ ქმედებას, მაგალითად ისინი ვაჟკაცობენ, ისინი ვიღაცას თავს აწონებენ, ან მათ უნდათ რაღაცა თავის თავს დაუმტკიცონ, რომ უკვე უფროსები არიან და შეუძლიათ ამის გაკეთება, ან ნაირ ფილმებს უყურებენ და მოსწონთ განგსტერული ფილმები, ან რა ვიცი, 1000 მოტივი არსებობს ამითი და მე მაინტერესებს უცხოეთში როგორი დამოკიდებულება გაქვთ, რამდენად ლოიალურია მათთვის ბავშვთა მართლმსაჯულების კანონი. მადლობა ბატონ საფკითხვისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ სრულად დროული იყო საფკითხვის დასმა და ალბათ თქვენც გეგმავდით ალბათ საფკითხვის დასმას, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესოდ გადავცეთ თქვენ შედოგვში ეს კითხვა. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს მე ჩემი პათოსი რაღაცა ისე არ მინდა იქნეს გაგებული და აღთქმული, თითქოს ეხლა თუ კი არსებობს ესეთი აუცილებლობა, რომ ბავშვი მართლა მისი ახალი დადაშაულის თავიდან აცილების სხვა გზა არ არსებობს, ეხლა ყველა არასრულწლოვანს დაუშვათ თავზე ხელი ექნება გადასმული და რაღაცა მოფერებული იქნება განსაკუთრებულად ლოიალურად. არა, ეს არ უნდა იქნეს აღთქმული, ჯერ ერთი ალტერნატიული ღონისძიებები, როგორც არის გარიდება და მედიაცია, ეს არის ერთი უფლება. ანუ მხოლოდ ერთხელ შეიძლება იქნეს ბავშვის მიმართ გამოყენებული და ის მეორედ ამ უფლებით ვეღარ ისარგებლებს. ანუ ერთხელ თუ არის ბავშვი გარიდებული, ის მეორედ აღარ იქნება გარიდებული და თუ კი მან ახალი დადაშაული ჩაიდი და მის მიმართ ჩვეულებრივი ტრადიციული მართლმსაჯულების პირობებით დადგება საერთო წესით პასუხისმგებლობის საკითხი. გარდა ამისა, აი ეს პატიმრობების გამოყენებებიც და ანუ უბრალოდ აკვეთის ღონისძიებების ისე სუბუქი აკვეთის ღონისძიებების გამოყენებებიც უნდა შეფასებული იქნეს ყველა კონკრეტულ შემთხვევაში და მხოლოდ ამის შემდეგ იქნეს მიღებული გადაწყვეტილება აკვეთის ღონისძიების რომელი სახე იქნეს გამოყენებული, ისევე როგორც სასჯელის რომელი ღონისძიებები იქნეს გამოყენებული და ამაზეც ალბათ მოგეცემა საშუალება რომ ვისაუბროთ რა სასჯელის ღონისძიებები არსებობს ბავშვების მიმართ და რომელიც გამოიყენება და ბუნებრივია ეს შეფასების საგანი არის ნებისმიერ კონკრეტულ შემთხვევაში და ინდივიდუალურ შემთხვევაში და ბუნებრივია ეხლა თუ კი ბავშვმა 4-ჯერ განხრდა მაღაზია და ის კიდე მანამდე დასამართლებით იყო ან გარიდება ან მედიაციის პროგრამაში იღებდა მონაწილეობას, მის მიმართ ვეღარ იქნება სახელმწიფო ესეთი შემწყნარებელი და ესეთი ჰუმანური, როგორც მანამდე იყო და ბუნებრივია ესეთი პრობლემული ბავშვის მიმართ უნდა იქნეს სხვა ღონისძიებები გამოყენებული, როგორც არის ბუნებრივია მათ შორის აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენება, ისეთი სასჯელის გამოყენება, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იქნეს თავისუფლების საქმეთასა და მის რეალურ მოხდასთან და ჩვენ გვაქვს სარეაბილიტაციო დაწესებულება არაჩვეულებრივი სხვათა შორის სადაც პერსონალი არის გადამზადებული და სპეციალიზირებული თავისუფლების საქმეთის დაწესებულებებში, სადაც არის არაერთი პროგრამა, რომელიც არის ბავშვის ინტერესებზე მორგებული, არაერთი სააღმზრდელო და ასე ვთქვათ, მისი რეაბილიტირებელი პროგრამები არის ძალიან ბევრი, სადაც ეს თავისუფლების საქმეთის დაწესებულებაში, სპორტული ღონისძიებებში და უამრავ ღონისძიებშია ჩართული ბავშვი, რომ მოხდეს მისი სწორი რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია და რომელიც იქნება ის რომ ციხიდან გამოვაგარეთ, კი არ გამოვა ესეთი ასე ვთქვათ, ეხლა ციხე გამოსწორებელი ვერ იყო ვერასდროს საქართველოში, ხო? და ზოგადად საბჭოთა კავშირში და ვერც ერთ ქვეყანაში. და ხო, ეხლა იყო რაღაცა ხო, იყო ესეთი ყოველთვის რომ იყო რაღაცა მართული იქ რაღაცა სამყაროს მიერ, იმ სამყაროს მიერ, ამ სამყაროს მიერ. არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებაში ნამდვილად არ არის ეს ასე, მე ეხლა თავს ვერ დავდებ სხვაგან რა ხდება და არ მგონია რომ იქაც იყოს იმ დოზის და ინფორმით როგორც ის აქამდე იყო და ძონათ იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არასრულწლოვანების რეაბილიტაციო დაწესებულებაში ყველა პირობაა შექმნილი იმისთვის რომ ბავშვმა ერთის მხრივ გააცნობიეროს და გაიაზროს სრულად მის მიერ დაშვებული შეცდომის სიცხადე და მეორეს მხრივ იტვირთოს სრულად და ასე ვთქვათ დაუბრუნდეს საზოგადოებას სრულად რეაბილიტირებული და რესოციალიზირებული, რაც არის დამერწმუნდეთ ალბათ უმთავრესი ამოცანა ჩვენი, იმიტომ რომ ის ბავშვი რაც ეხლა ბატონმა ბძანა 4-ჯერ მაღაზია გაქურდა, რაც არ უნდა დაუშვათ ციხეში გაუშვათ და თავსაჯულს და დავახჭოთ და დაუშვათ 10 წელი შეუფარდოთ, ის იქიდან ნამდვილად ვერ დაბრუნდება ღირსეულ მოქალაქედ. ჩვენ თავარია რომ ბავშვზე ორიენტირებული გარემო შევხვდათ, რომ იმ ბავშვს თავაგონოთ, რომ მისი საქციელი იყო შეცდომა, ამორალური, უზნეო და დადაშაულებრივი და თან ვაგზავნებთ რომ არის დასჯადიც. ხო, და ვაგზავნებთ რომ არის დასჯადიც ბუნებრივია და ეს ახლა ისე არ მინდა იქნეს გაგებული არც ბავშვების მიერ და არც ზოგადად საზოგადოების მიერ, რომ ახლა რაც არ უნდა იმათმა ჩაიდიდონ, ეს იქნება დაურჩენი დარჩება ის და არასდროს არ დაიჭება. ნამდვილად ეს არ არის ასე. აი ბოლო პერიოდის ფაქტებად ცხადყო, რომ არიან ბავშვები არიან, მაგრამ არიან პატიმრობაში და არიან და მათ ემუქრებათ სასჯელი და ეს სასჯელი არის საკმაოდ სერიოზული, ასეთი სერიოზული დადაშაულებისთვის არის ისეთივე
სერიოზული სასჯელი, როგორცაც ისეთი იმსახურებენ, მაგრამ აი ერთადერთაც დააკვირდით. სამართლებდობის აღდგენა როგორც სასჯელის მიზანი ამოღებულია არასწრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში, არ უნდა როგორც ახლა სამართლებდობის აღდგენა რა არის, ხო, დაახლოებით იმავე დოზის და ფორმის სასჯელის გამოყენება, რასაც ის იმსახურებს დაუშვათ. ეს არ უნდა იქნეს გაგებული. თავარი სასჯელის მიზანიც და გარიდების მიზანიც არის ის, რომ ბავშვი იყოს რესოციალიზებული და რეაბილიტირებული და მაქსიმალურად მოხდეს დანაშაულის პრევენცია, მის მიერ ახალი დანაშაულის თავიდან აცილება და ეს დანაშაულის პრევენციაც არ უნდა იყოს რაღაცა სპეციალური პრევენცია და უბრალოდ ზოგადი პრევენცია, რომ ეს ბავშვი დავსაჯოთ სამაგალითოდ იმის გამო, რომ სხვა ბავშვმა დაინახოს ის როგორ ისჯება, ეს მიზანიც ამოძრავებს, მაგრამ თავარია უფრო სპეციალური პრევენციის განხორციელება, რომ უშუალოდ აი ეს ბავშვი განისჭოლოს ბარცის წესრიგის წინაშე პასუხისმგებლობის გზნობით და ამ ბავშვის მიერ არ მოხდეს დანაშაულის ჩადენა და ისეთი სასჯელის და ისეთი გარიდების ღონისძიება. დიდი მადლობა ბატონ პაატა, ორი ზარი გვაქვს ეთერში, მოიმარჯვეთ. ყურსასმენები გისმენთ ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით ქალბატონო. ტკივნეული საკითხია. ძალიან. გული გაუსკდება ნორმალურ ადამიანს. როცა ისმენს ამას და განსაკუთრებით გონი თქვენ ბრძანეთ, რომ საჩუქრ ხელისუფლების დროს რო შევიდოდა ციხე-შიგიდან ჩამოყალიბებული ქურდი გამოდიოდა, ეს ტრაგედია ქვეყნის და მოსახლეობის და ხალხის და ყველაფრის და საერთოდ ეს ბავშვების მისვლა ამ მდგომარეობამდე ეს არის საზოგადოების და სახელმწიფოს ბრალი. შეკითხვას ბოლოს დავსვა. და ეს არის აღზრდა ოჯახში და განსაკუთრებით სკოლაში. თუ ბავშვი არ დასაქმდა სპორტით, ამაზინაც ასეთი რამე თქვა ისევ ჩვენს რადიოს ვეძახით. ბავშვი რო ჩაკროლოს იმღერებს, ის მერე დანას აღარ აიღებს ხელში. აი ამ ეს თქვენ ალბათ როგორც საზოგადოების წევრს გეხებათ, იურიდიულად არ გეხებათ, მაგრამ სანამ ქვეყანა სახელმწიფო არ მივა და ამას არ შეასრულებს, ვიქნებით ამ მდგომარეობაში. თქვენ ბრძანეთ, რომ ბრძანდებ ხართ ადვოკატი. თქვენი პრაქტიკიდან ჩემს რადიოში არ სახლობლოში არავინ არ ამყავს, რომ დავკვირვებოდი ან გამეგო, ან ვიცოდე მსგავსი შემთხვევა, გარდა იმ შემთხვევისა, ეხლა რომ მოხდა საჯარო სკოლასთან და ყველას ის მთელი ქვეყნის ტრაგედია რო იყო. თქვენ პრაქტიკაში რომელი ბავშვებია, როგორი ბავშვები ხდებიან, როგორი ოჯახის შვილები იყვნენ და აი თქვენ როგორ დაინახეთ ყველაფერი ეს თქვენი პრაქტიკიდან, აი ეს მაინტერესებს. დიდი მადლობა ქალბატონო და მეორე ზარსაც უპასუხოთ ბარემ ბატონო პაატა, გისმენთ ეთერში ბრძანდებით. დიახ, თქვენ ბრძანდებით ეთერში, დიახ. ოდნავ ახლოს მიიტანეთ ტელეფონით შეიძლება? კი, ისმის კარგად, დიახ. ძალიან კარგი. ეს საკითხი, რასაც ახლა თქვენ იღილავთ, ხო საერთოდ მტკივნეულია და განსაკუთრებით დღეს, როცა იმ არასრულწლოვანების საკითხი იღილება სასამართლოში სადისტურად რო გამოასალმეს ორი თანატოლი სიცოცხლეს, აი საშინელებაა ეს და რა მიგვიყვანა აქამდე. ერთი არ შეიძლება, არასრულწლოვანს თავისი სასჯელი აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ შეღავათები არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. თვითონ არასრულწლოვანი ვერ გამოიტანს სათანადო დასკვნას. თუ არ დაისაჯა ისე, რასაც იმსახურებს, მეორე თუ არ ესჩაიდეს, ეს ერთი. და ვინც უყურებს ამას გარედან თავისი თანატოლები, რო ნახავენ, რომ ის არ დაისაჯა, ისინი ახალისდებიან, შიშის გრძნობა დაეკარგება და უარეს გააკეთებენ. და აი აღზრდაზე თქვა კიდევ წინ ქალბატონმა, თავარი არის ოჯახი, მერე სკოლა და საზოგადოება რა თქმა უნდა. თავარია ოჯახი და პირადი მაგალითი მშობლებისა და ყურადღება ოჯახიდან, როგორ შეიძლება არასრულწლოვანი არ იცოდეს მშობელმა რას აკეთებს. ეს არის მშობელი და არასრულწლოვანის მშობელიც უნდა ისჯებოდეს. ჩემი აზრი ეგეთია. დიდი მადლობა და ვკითხოთ პროფესიონალ იურისტს, უნდა ისჯებოდეს თუ არა სხვის ნაცვლად, ანუ მშობელი შვილის ნაცვლად, ეს ძალიან საინტერესოა. ქალბატონო, აი ცირეწლოვანიც კი ჩადის დანაშაული. კი ბატონო, აი როდესაც ქალბატონმა შედარებით უფრო ნაკლები დანაშაული რომ წარმოვიდგინოთ, გაიძარცვა მაღაზია და უნდა გადაიხადოს თუ არა დამნაშავის ნაცვლად მშობელმა ფული და ის კიდევ უფრო უარესია ქალბატონო, რაც თქვენ ბრძანეთ, თქვა შეიძლება ძალიან კაი ოჯახიდან იყვნენ
ქონდეს ბავშვები, რომლებმაც მოკლეს თანატოლები და როგორ შეიძლება რომ ბავშვის ნაცვლად დაისაჯოს თქვა მშობელი, ეს რამდენად ლოგიკური არის? მოდით აი მეორე კითხვიდან დავიწყოთ და ლოგიკურად გაგრძელდება ეს როგორი ბავშვები იყვნენ, ის დამნაშავეებიო და როგორი ოჯახებიდანო, ვისაც თქვენი ცნობთ თქვენი პრაქტიკით. კი ბატონო, აბსოლუტურად ვეთანხმები მე ორივე მსმენელს, ბუნებრივია, ეს არის სერიოზული პრობლემა, ეს არის ძალიან ფაქიზი პრობლემა და ეს არის, არ ვიცი, ჩვენი ყველასი საზოგადოების ყველა წევრის, ვისაც შემხებლობა აქვს ბავშვთან, ყველასი რაღაცნაირად ტვირთი და ვალდებულება, რომ რაღაცნაირად ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ნებისმიერი ბავშვი, რომელიც აღწევს რაღაცა ასაკს და აქვს უკვე უჩნდება სხვადასხვა მოთხოვნილებები, ასევე ამავე დროს მისი ფსიქოლოგიური პორტრეტი ჩამოყალიბდეს იმდაგვარად, რომ მან არ მოუდეს დანაშაული ჩადენა და განვითარდეს ხო ღირსეული მოქალაქედ. ესე ანუ აქ რა შეფხებლობა რა კატეგორიის ბავშვები ჩადიან დანაშაულს. მე ვეთანხმები მსმენელს, ბუნებრივია, ის ბავშვები ვისაც აქვს ანუ აღზრდის დეფიციტი საიდან მოდის, ხო? მოდის ოჯახიდანაც, მოდის ეს აქ არის ალბათ სკოლის პრობლემაც არის და არის საზოგადოების პრობლემაც. ეს არ არის ესე ვიდმეს ინდივიდუალურად აგებული პრობლემა და ალბათ თავისი მაინც მე ესე ვფიქრობ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რომ პირველ რიგში ეს არის მაინც ოჯახის პრობლემა, იმიტომ რომ ოჯახში ყალიბდება ადამიანი, მოქალაქედ ადამიანად და იძენს იმ თვისებებს, იმ ფასეულობებს, რომლითაც ის საბოლოო ჯამში ხელმძღვანელობს ნებისმიერ ურთიერთობებში. ხო, შესაბამისად, აქ უმთავრესი დატვირთვა ალბათ ოჯახზე მოდის. არიან ისეთი ბავშვები, რომლებიც ოჯახურ ზრუნველობას არიან მოკლებულები და ეს პრობლემა უდგას დღეს ჩვენ ქვეყანასაც, ბუნებრივია და ამიტომ სწორედ ბავშვთა სახლები აღარ არის და აღარ არის ესე ვერ ოჯახებში იზრდება ბავშვები. სახელმწიფო ძალიან ბევრს ფიქრობს ამაზე, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ რაღაც ანუ ოჯახურ გარემოში ბავშვის აღზრდას მიენიჭა პრიორიტეტები ბოლო დროს და ეს უკეთესია, ვიდრე ახლა ბავშვთა სახლში, სადაც უფრო ბევრი მისი თანატოლი არის და დაუშვათ იქ არაჯანსაღი ასთა გასვლა გამოსვლა ხდება, იმას ჯობია ოჯახურ გარემოში და ეს ტენდენცია დაუკვირდა და საბოლოო ჯამში, რომ აი ოჯახური ტიპის ოჯახში ასე ვთქვათ აღსაზრდელად გათავსდება ხდება და ეს არის ძალიან ხო მიზნობით აღსაზრდელად გათავსება და ეს არის ძალიან კარგი პროგრამები. არის იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრს აქვს უამრავი პროგრამა, რომელსაც ის ახორციელებს და საკმაოდ ანუ სახელმწიფოს როლი ითით შეიძლება რომ გამოიხატოს. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო ამ ეტაპზე რაღაცებს მაინც აკეთებს. შეიძლება ეს არ არის ყველაფერი, რაც შეიძლება გააკეთდეს და უფრო მეტი შეიძლება რომ გააკეთდეს ბუნებრივია, მაგრამ რაღაცა არის დანაშაულის პირველი დონის პრევენციის პროგრამები არსებობს, მეორე დონის პრევენციის პროგრამები არსებობს. არსებობს უამრავი ლიდერთა სახლი, მოხალისე თაობები, სპორტული ღონისძიებები, სადაც ესე იგი სრულად უფასოდ უსასყიდოდ ხდება ბავშვების ჩართულობა ამ ღონისძიებებში და საბოლოო ჯამში სახელმწიფო თავის წინ პასუხისმგებლობას იღებს და შეიძლება უფრო მეტიც მოითხოვოთ სახელმწიფოს სამშობლოში, მაგრამ ალბათ პირველ რიგში ჩვენ საკუთარ თავებსაც უნდა მოვთხოვოთ უფრო მეტი იმისთვის, რომ ბავშვი ჩამოყალიბდეს და გაიზარდოს ღირსეულ მოქალაქედ. ბატონ პაატა, კიდე ერთი ზარი გვაქვს, გისმენთ ეთერში ბრძანდებით, გაიკეთეთ ყურსასმენები. გისმენთ ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით ძალიან ისეთი გადაცემა არ შემეძლო ერთი ორი წინადადება მაინც არ გითხრათ შემოგვიფასებო მადლობა შობისა და ახალი წლის მოლოცვისათვის დიდი მადლობა მე ვეთანხმები აი ორ ქალბატონს რომელიც გამოვიდა და ჩვენ ყოველთვის ქონდა მაგ თემაზე საუბარი მაგრამ მე დამატებით რა მინდა რომ გითხრათ მე გეთანხმებით ოჯახი სკოლა საზოგადოება განათლების სამინისტრო და მთელი ერთობით უნდა ვიყოთ ჩაბმული მაგ საკითხებში მაგრამ რა უნდა გითხრათ იცი აქ ყველაზე დიდი როლი ახლა ეკონომიკას და სოციალურ მდგომარეობას ეხება სოციალური მდგომარეობა ოჯახებში არ არის ნორმალური არც ერთი ოჯახი არ არის სოციალურად მინიმალურად ისა ოფილებული და მთელი ჩვენი მშობლები ნახევარი საქართველოს საზღვარგარეთ არის ბავშვების აღზრდა უხდებათ ბებიებს ბაბუებს რომელსაც არ უჯერებენ ეს ბავშვები და აუცილებელი აქ სოციალური მდგომარეობაც იყოს ოჯახში რომ მინიმალურად იყვნენ დაკმაყოფილებელი და ყურადღება ჰქონდა და ის რა თქმა უნდა სკოლა ოჯახი და ყველაფერი ერთობით ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიყოთ ჩვენი მომავალი თაობა ჩვენი საქართველო ჩვენი სიყვარული კარგად ჰქონდეს და კარგი მომავალი თაობა ჰქონდეს დიდი მადლობა ქალბატონო ეს არ იყო შეკითხვა ეს იყო უბრალოდ სურვილი ბატონ პაატა მე დიდი ხანია ვმუშაობ ამ სისტემაში მაქვს შემხებლობა არასრულ
არასრულწლოვან დამნაშავეებთან და ეს იყო ჯერ კიდევ დამოუკიდებელ საქართველომდე კომუნისტური რეჟიმის ბოლო წლები იყო, როდესაც ბავშვს ყავდა დედინაცვალი და მამინაცვალი, მან მოიპარა 2 კილო კარაქი, იმიტომ რომ შეერი ძმა ელოდებოდა სახლში და მრავალი წლის განმავლობაში ეს ბავშვი გამოკეტეს ციხეში და იქიდან გამოვიდა ჩამოყალიბებული დამნაშავე უკვე და მე მიმაჩნია რომ ასეთი ძალიან კაცრი დამოკიდებულება ბავშვისადმი რასაკვირველია და ვეთანხმები თელს კაცობრიობას იმაში რომ ბავშვს უყურებენ სხვა თვალით და ბავშვს უნდა მიუტეო, უნდა შეუქმნა გარემო იმისათვის რომ კონდეს თავისი ბავშვური უფლებები და ის გაიზარდოს რაღაცა გადასარევი მოქალაქე. სამწუხაროდ ჩვენ გადაცემა დასრულდა. ბატონი პაატა მეხრიშვილი, იურიდიული დახმარების თბილისის ბიუროს ადვოკატი, ადვოკატთა ასოციაციის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების ტრენერი იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა იურიდიული დახმარების სამსახურს ამისათვის და არა მხოლოდ თქვენი სტუმრობისთვის, არამედ იმისათვის, რომ მთელ საქართველოში უფასო იურიდიულ დახმარებას აწარმოებთ და უამრავ ადამიანს აქვს საშუალება მოგმართოთ და თქვენი ძალიან კვალიფიციური რჩევები გაითვალისწინონ თავიანთი უფლებების დაცვისას. მადლობა მოწვევისათვის და იმის შესაძლებლობისთვის, რომ საზოგადოებას გვაქვს საშუალება, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ჩვენი შესაძლებლობები, რაც ჩვენ გვაქვს და დავსახოთ ის ამოცანები და გზები, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენი ყველას ერთადერთი ერთობლივი მიზანი არის, ასე ვთქვათ, რომ ბავშვი იყოს ისეთი, როგორიც ჩვენს მომავალ თაობას და ჩვენს თაობების გამოადგება. დიდი მადლობა, მე ასე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. დაიცავით თქვენი უფლებები. ტალღაზე 102 და 4. ყოველ სამშაბათს 3-დან 4-მდე.